ცენტრალური საკანალიზაციო სისტემა თანამედროვე ქალაქების განვითარების აუცილებელი ნაწილია. თუმცა საქართველოში ის ჯერ კიდევ არ არის ყველასთვის ხელმისაწვდომი. სტატისტიკა გვაჩვენებს, რომ მოსახლეობის 40%-ს არ აქვს წვდომა ცენტრალურ კანალიზაციაზე. თუ შენი სახლისთვის ბიოგანაწმენდის შეძენას აპირებ, ამ ვიდეოში განვიხილავ და ერთმანეთს შევადარებ Blue Waters-ის დანადგარებს. BioBox Premium-სა და სტანდარტს აქვს ფილტრაციის 98%-იანი დონე. ორივე დანადგარი სახელმწიფო დადგენილების ნებისმიერ ნორმასა და სტანდარტს აკმაყოფილებს. ორივე მათგანს სამ წელიწადში ერთხელ ესაჭიროება მომსახურეობა. თუმცა პრემიუმის შემთხვევაში ასენიზატორის გამოყენება არ დაგვჭირდება, რადგან ჩაშენებული თვითმომსახურეობა აქვს. მათ აქვთ 70 წლიანი საექსპლუატაციო ვადა, 10 წლიანი გარანტია კარკასზე, 5 წლიანი გარანტია აერაციულ ელემენტებზე, 2 წლიანი გარანტია კომპრესორზე. დანადგარი უნდა შეარჩიო მუდმივი მაცხოვრებლების რაოდენობის, ობიექტის ტიპის და ბიუჯეტის მიხედვით. ვამონტაჟებთ მთელი საქართველოს მასშტაბით. აქვე მინდა ვახსენო ისიც, რომ 21 საუკუნეში, როდესაც ტექნოლოგიები ასე სწრაფად ვითარდება, ხალხი მაინც იყენებს კუსტარულ ჭასს, რაც შემაწუხებელია, აზიანებს გარემოს და საჭიროებს მუდმივ მოვლას. კუსტარული საკანალიზაციო ორმო მრავალ პრობლემასთანაა ასოცირებული. ის სწრაფად ივსება, საჭიროებს ამოტვივას ან ახლის გათხრას, რაც დიდ ფინანსურ ხარჯებთანაა დაკავშირებული. დღეს უკვე ამ პრობლემის გადაწყვეტა ბიოგანაწმენდი დანადგარით შეგვიძლია, რომელიც გარდაქმნის ნარჩენებს ტექნიკურ წყლად, მუშაობს ავტომატურ რეჟიმში, არ საჭიროებს მუდმივ ზედამხედველობას. უბრალოდ აგვირეკეთ და ზუსტად რამდენიმე წუთში ჩვენი თანამშრომელი დაგეხმარება შენ საჭიროებებზე მორგებული დანადგარის შერჩევაში. ან დაგვიტოვე ნომერი და ჩვენ თავად დაგიკავშირდებით.